Parece un día. იცი გიორგი ისევ ცუდად არის. უნდა მოკვდეს. დაუბრიდა. შენი ქმარი დაფიქრდება. თუ სწორ სიტყვებში არჩევება დერი. დაფიქრდი დიდო. მე ხლა მამბავს ნინას ვერ ვერ. ინერვიულებს. თუ ვერ ვიქით რა გინდება ისე. მიდემდივა და გამეყუშებდა ცოტას. არა მიდი ნათიოს და დაგიბჟებს. რა მოხდა ნინა? ფანფალტალი. ბრუტალური კაცი ერთი თქმა. ეხლა შეხარ დედა? შაბათს 22 საათზე ჩემი ცოლის დაქალება.